ხო, აი ოპოზიციაზე მინდა რომ კითხოთ უფრო მეტი, აი მე ვახსენე რომ ამ სცენარში სხვა შორს ეს ძველი სცენარი არაერთხელ იყო ერთხელ კონკრეტულად ამ მაშინ წლების წინ ამაზე საუბარი რომ ოპოზიციის შიგნიდან მოხდებოდა გარკვეული არეულობის ანუ ოცნების ეჭვებით ინსცენირება. აი რა სიტყვი დღეს სხვადასხვა თარგამაძის საქმე მოიყვანა ირაკლი კობახიძემ მაშინ როდესაც ჩვენ გვახსოვს ხო რა იყო მაშინ შედეგი არა კონკრეტულად თარგამაძეს არაერთხელ საუბრობდა ამ ყველაფრის შესახებ რომ ეს რუსული და ქართული სპეცსამსახურების რაღაც ერთობლივი საქმიანობის შედეგი და გამოვლინება იყო. აი რა სიტყვით თქვენ ამგვარი აქცენტი რაზე მიუთითებს ეს რაღაც დაზღვევა, აი რამდენად სერიოზულია რომ ოპოზიცია იყოს თვითორგანიზატორი ასეთი აქტის. ხო, რა თქმა უნდა, ეს არის სპეცსამსახურების მხრიდან დაზღვევა, ყოველი შემთხვევისთვის მზადება, თუკი მათ დასჭერდათ მსგავსი რამის მოწყობა. რომ ეს წინასწარი სცენარი შემზადებული ქონდეთ საზოგადოებრივი აზრი რომ ამას ხოლმე აქ დაამარტივად არის საქმე არ ჭირდება ამას დიდი ფილოსოფოსობა და პოლიტიკური მეცნიერებების თუ პოლიტიკური მოძრაობების რაღაცა დოქტორის დონეზე ცოდნა ის ვინც არის გარდაუვალი მარცხის წინაშე ის ემზადება სხვადასხვა სცენარებისთვის ემზადება ბ და ასე შემდეგ სცენარებისთვის მათ შორის ისეთის რომელიც შესაძლებლობას მისცემს რომ სახელმწიფოს იძულების მანქანა გამოიყენოს თავისი ოპონენტების წინააღმდეგ. დღეს ყველა კლევით, უკლებლივ ყველა კლევით, რომელიც საქართველოში ტარდება, მათი საკუთარი კლევების ჩათვლით, ნუ თუ არ ჩათვლით, იმედი რომ რაღაც რიცხვებს გვიწერს ხოლმე საკუთარ ეკრანზე 60-80% რომ აქვს ქართულ ოცნებას, ამ ერთი გამონაკლისის გარდა ყველა ქართული, ამერიკული, ევროპული ნებისმიერი კლევი დადასტურებულია, რომ ჩამოვრად ქართული ოცნება აგებს აჩვენებს. და ოპოზიციური ამომრჩევლის რაოდენობა მნიშვნელოვან წილად აღემატება ქართული ოცნების ამომრჩევლის რაოდენობას. გარდაუვალი მარცხის წინაშე მდგომი ხელისუფლება ეძებს გამოსავალს და ცდილობს კიდევ ერთხელ გავიმეორებ არ შემუშინდები ამ სიტყვის გამოყენებას, რომ სახელმწიფო იძულების და დაშინების მანქანის გამოყენების შესაძლებლობა მიიღოს. ამ მსგავსი ტიპის ძალადობრივი აქციები ოპოზიციის წინააღმდეგ არის ზუსტად ამისი შესაძლებლობა და ოპოზიციას რაც შეეხება, მაშინ როდესაც ოპოზიცია ერთმნიშვნელოვნად ხედავს, რომ არჩევნებში გამარჯვება ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩევლის მხარეს არის, მას ერთადერთი რამე ჭირდება. მას არ ჭირდება არეულობა და დესტაბილიზაცია, მას ჭირდება მშვიდი გარემო, სადაც თავისუფლად მიიტანს თავის სათქმელს, თავის წინასწარჩევნო დაპირებას, თავის გზავნილს ამორჩევლამდე, იმისაც რომ ოპოზიციაში და კონკურენციაში მიიღებს მიიღებს აქ მიიღოს მეტი. დიახ, სხვადასხვა თინაი თვალსაჩინო არის ერთი თუ რაზე რეაგირებს ქართული ოცნება ხო ამ პერიოდის განმავლობაში რომ ის რაც ითქმება და დაიწერება ეს შედეგი არჩევნების, აი ეს არ იქნება აღიარებული ოპოზიციის მხრიდან. აი თითქოს რაღაც მთავარი შიში განცდები რეაგირება ოცნებას ამ საკი ხზე აქვს ხო არ ოპოზიციის მიერ აღიარების კი არ ეშინი ხო ზოგადად აღიარების ხადია ოპოზიციის მონაწილეობით შემდეგ უკვე სცენარებზე საუბრობს საერთაშორისო ხელისუფლებას რომელიც გეგმავს კიდევ ერთხელ გავიმეორებს არჩევნო მათემატიკა არის ფაქტი ეს არ არის ჩემი თქვენი ივანიშვილის ან კობახიძის შეფასება ეს არის ფაქტები 2014 წლის შემდეგ არც ერთხელ ხასუსვალ არც ერთხელ და ყოველას ვისაც აინტერესებს შეუძლია ეს რიცხვები ამოიღოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის ვებგვერდზედებს. მე კი არ ვიგონებ, მე კი არ ვწერ ცენტრალური საარჩევნო კომისიის ვებგვერდზედებს ყველა არჩევნების შედეგები. 2014 წლის შემდეგ ქართულ ოცნებას არც ერთხელ პროპორციული ხმა არ მოუგია. არც ერთ არჩევნებში მათ პროპორციულად არჩევნები არ მოუგიათ. ერთ-ერთი მიზეზი, რატომ ყავდათ უმრავლესობები საკრებულოებში და პარლამენტში, იყო ის, რომ მათ წაგებულ პროპორციულ სიას ემატებოდა მაჟორიტარული დეპუტატები. ხმები არა, დეპუტატები. ხმები ვერ დაემატებოდა. ეხლა დღეს პირველად ტარდება საქართველოში მთლიანად პროპორციული არჩევნები და პარტია, რომელიც თავისი არაპოპულარობის პიკზეა, არაპოპულარობის ნეგატიური განცდების და განწყობების საზოგადოებაში ნეგატიური განწყობების პიკზეა, როგორ მოახერხებს, ამ კითხოს პასუხი არავის არ აქვს, არასდროს არ გაუწია ხო ხელისუფლებას, როგორ მოახერხებს, რომ იმაზე უკეთესი შედეგი აჩვენოს, ვიდრე 2016-ში აჩვენა, როდესაც არ იყო მათ მიმართ განწყობა ესეთი ცუდი, როგორც 2018-ში აჩვენა, როდესაც პრეზიდენტს საპრეზიდენტო არჩევნები წააგო პრაქტიკულად ხო, გვახსოვს ყველას კარგად პირველ ტურში, როდესაც 2020 იყო, 2021 იყო. ანუ ვერც ერთხელ ეს ვერ მოახერხა და თურმე ახლა 30%. ამიტომ მათ ხო ჩვენზე კარგად იციან ეს არჩევნო მათემატიკა. მათ ხო კარგად აქვთ ეს დათვლა. ამიტომ
მარტივად არის საკითხი. კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ოპოზიცია არის გარდაუვალი გამარჯვების მომენტში. ამიტომ ოპოზიციურ პარტიებს ერთადერთი ინტერესი აქვთ, რომ საარჩევნო კამპანია მშვიდობიან გარემოში წარიმართოს, იმისათვის, რომ ერთმანეთთან კონკურენციაში, კიდევ ერთხელ მე არა ქართულ ოცნებასთან, რომელიც ერთმანეთს აგებს, არამედ ერთმანეთთან კონკურენციაში დაამტკიცონ, რომ ის უფრო უკეთესია, ვიდრე მეორე ოპოზიციური პარტია. მეტი ხმა მიიღოს. და ბოლო კითხვა, 7 სტაბილური გარემო.